პირველად თბილისში მუსიკალური ფესტივალი მოგზაური ნოტები გაიმართება 10 ქვეყნის 70 მუსიკოსი სხვადასხვა საფესტივალო სივრცეში 12, 13 და 15 აგვისტოს კონცერტებს გამართავს. პირველი ღონისება კუსტბაზია დაგერმილი ახალგაზრდა მუსიკოსების რეპერტუარში კლასიკური სიმფონიური კომპოზიციები და მსოფლიოს კინომუსიკაში ადის სპეციალურად მოგზაური ნოტებისთვის თბილისის სამი ცნობილი დირიჟორი ეწვია. ფესტივალის მონაწილეთა პატივსაცემად ამერიკის საელჩო მიღებას გამართავს. Traveling Notes is a program. ფესტივალი მოგზაური ნოტები პირველად 2007 წელს ჩავატარე. მიხარია, რომ ის წელს თბილისში იმართება. ღონისძიების მიზანია თავი მოუყაროს სხვადასხვა ქვეყნისა და კულტურის მუსიკოსებს. თბილისს სტუმრობენ კანადელი, ამერიკელი, სომეხი, აზერბაიჯანელი მუსიკოსები. ღონისძიების ფარგლებში მასტერკლასები ჩატარდება და აგრეთვე ჩვენ რამდენიმე ექსკურსიასაც მოვაწყობთ, რათა სტუმრებმა არა მხოლოდ საქართველოს მუსიკის, არამედ ქვეყნის შესახებაც შეიტყონ. Way of learning music. Უკრავ საყვირზე. ამ ფესტივალში ვიღე პირველად მონაწილეობას. ზოგადად გავს ფესტივალებში მაქვს მონაწილეობა მიღებული და ჩემი შეფასებით არის ძალიან მაღალი დონის. და ესეთი ფესტივალები უნდა ტარდებოდეს ძალიან ბევრი, რომ საქართველოს მუსიკოსებმა და არამარტო საქართველოს ბავშვებმა და მოზარდებმა გაიარონ ეს პრაქტიკა.